Ეკომიგრაციის მიმართულებით ბოლო პერიოდში განხორციელებული საქმიანობა, სახელმწიფო პოლიტიკის გაუმჯობესება, ეკომიგრაციის პრევენცია, განსახლება და ინტეგრაცია. Რა პრობლემები დგას ეკომიგრანტების კუთხით და როგორია სახელმწიფო უწყებების პოზიცია საკითხთან დაკავშირებით? ეს სისტემებია, რომლებზეც დღეს დემოკრატიის ინსტიტუტის წარმომადგენლები მსჯელობდნენ. მესამე სექტორი მთავრობის წარმომადგენლებს დაზარალებული ოჯახების სახელმწიფო პოლიტიკის გაუმჯობესების გზებს სთავაზობს. არასამთავრობო ორგანიზაციამ ეკომიგრანტების კუთხით განხორციელებული პროექტების ორი წლის ანგარიშით წარმოადგინა. შეხვედრის ორგანიზატორების განცხადებით, ორი წლის განმავლობაში მდგომარეობა შეცვლილია, თუმცა მთავარ პრობლემად კვლავ ეკომიგრაციის პრევენცია რჩება. Როგორია სახელმწიფო უწყებების დამოკიდებულება და რა იგეგმება სამომავლოდ პრობლემების აღმოსაფრთხოლად? დეტალები მაცნეს მთავარ გამოშვებაში. ჩვენ გვაქვს კონკრეტული რეკომენდაციები, რომლებიც შეეხება როგორც განსახლების პოლიტიკას, ასევე ეკომიგრაციის პრევენციას, თუ როგორ ავიცილოთ თავიდან ადამიანთა ოჯახების განსახლება სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და მოკლედ ძალიან საინტერესო ამბავია, რამდენად ეს ეხება ორი წლის გამოცდილებას, რამდენადაც არის წარმოდგენილი კვლევები, საექსპერტო მოსაზრებები და ასე შემდგომ, ანუ იმედოვნებით, რომ ღონისძიება წარმატებით დასრულდება და რაც ძალიან გვინდა, რამდენიმე წელში საქართველო უფრო განვითარდება აი ამ მიმართულებით. Проблема, რა თქმა უნდა, ძალიან მწვავე არის და უფრო გამწვავდება მას შემდეგ, რაც ჩვენ ეს ხესების მშენებლობა შევა ექსპლუატაციაში და მოემატებს ეკომიგრანტთა ოჯახები, იმიტომ რომ მშენებლობა ფაქტიურად გვირაბების მოხდა მეწყრულ ძალიან სარისკო და საშიშ ზონებში, მაგრამ დღემდე ვერადა ვერ შეიქმნა სახელმწიფო დონეზე სახელმწიფო პოლიტიკა ეკომიგრანტთა პრობლემებთან დაკავშირებით. მე დღეს ბევრი საჭირო და ახალი ინფორმაცია მივიღებ, მაგრამ რაც ყველაზე მთავარი არის ის, რომ სახელმწიფოს დღემდე არ გააჩნია ეკომიგრანტების მიმართ პოლიტიკა.